ეს რამდენად სანდოა თქვენი აზრით ეს აღმოჩენილი სამალავები და იმ სამალავებში აღმოჩენილი ფირები? თქვენი აზრით რამდენად მიზანშეწონილია უნდა აჩვენოს საერთოდ შესასწავლ საერთოდ ვინმე ეს ფირი? არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება დიპლომატი თუ მედიის წარმომადგენელი? ალბათ არა. მადლობა. ასე ძალიან ცუდია რომ ციფრისაშიმელება. და დღა რა ვიცი ეს როდინდელი იყო თუ რა იყო. არის ნამდვილი იყო. შეიძლება ეს იყოს ცუდი. ავიცი რა, ყველაფერს ერთი რო გადადის, ერთი ხელისუფლება მეორე მერე რაღაცას ამბობს. ამჯერა რა, შეიძლება სწორიც იყოს. არ უნდა აჩვენოს ეს უნდა არ არის მიზანშეწონილობა. იმიტომ რომ არ შეიძლება ეს აღიზიანებს დღევანდელ საერთოდ მოსახლეობას ყველას. არ ვიცი ახლა მე არც გაუმძიებელი ვარ და არც პროკურატურის თანამშრომელი ვარ. ამაც ადგენს ყველაფერს და დასასმოლფენს. ძაღ თავარი არის სამდელობა კიდე რა სიტყვის ამაში ესე მიმართულები და რა შემასებს გადები ისინი აქ. როგორც უნდა ან უნდა აჩვენონ ხალხს ეს ფირები. ვიდეო მასალები კი არა 91 და უნდა დაიწყო შევარნაძის დაჭერით სიგუა კიტოვანი გადაწრიალება ვინც მოახდინა ვერ გავიგე ჩამდებია მთვანი თუ ვისაც აღმოჩნდა ისა მართა აუცილებლად შეიძლება მაღალკვაციური სპეციალი რომ დარწმუნდეს ხალხი ხალხს არაფრის არ ჯერა არა ახლა მე სანდოა თუ არა ამის მტკიცება ნაღდად არ შემიძლია მაგრამ ამის სანდოობა რო უნდა დამტკიცდეს აი ეს უნდა გაერკვეს ნაღდად უნდა იყოს ეს იმ რომ დასაჯერებელი რო იყოს ისე ახლა რამდენად არის რა ვიცი, მაგრამ ისეთ არის ამის განადგურება, სანამ არ დამთავრდება ზიება და სანამ არ დაადგინდება ის დამნაშავე, ის საზიზღრობა, ვინც ჩაიდინა და იმას პასუხს არ აგებიებ, მანამდე მისი განადგურება არ იქნება მიზანშეწონილი. და საზოგადოება ხო იცით, ერთი ნაწილი არ არის მომხრე, მე მაგალითად იმაჩნია რომ არ არის ეს, მაინც და მაინც რო უყუროს ახალგაზრდობა ასე სცენას, ეს არ იმაჩნია გამართლებული. გონა გამჟღავნეთ ნახოს ყველა. ადრეც უნდა გემიღანებიეთ, რა თქმა უნდა ის უნდა ნახა ყველა. დენახეთ რა თქმა უნდა ის ხოლმე ხალხი იყო დაჩაგრული. დაბეჭები, დამუნეები. ყველა უნდა ნახა. დავარი საზარელი ნახავით არ უნდა იყოს. კი, მილიონი პროცენტი. მას საერთოდ რა. ნახათ რომ კიდე იქნება მასაც. თუნდაც დამაგის ხოლმე რაღაცა. რასაც ხალხი არ მოელისა, ვერ მოიფიქრეს ვინარა მე გამოჩება. როგორ ზამბონა თუ სიმართლეს ან ახლას არის მაშინ დაგანადგურდი გაჩვენოს მაშინ და ასეთი როგორ შეიძლება ასეთი გამალვადი ესეთი მომხრევა ვინც ამას ჩადიოდა ისინი დაისაჯონ მაგრამ ნაღმდეგი ვარ გასაჯაროვების